სასტუმრო ინდუსტრიის წარმომადგენლებს, ესენი რა თქმა უნდა, დადებითად აფასებენ აღნიშნულ ინიციატივებს, ვინაიდან ეს ბევრად უფრო მეტია, ვიდრე სექტორი ითხოვდა. მათი მოთხოვნა იყო, რომ სამი თვით გადავადებულიყო, გარკვეული გადასახადები ან შემცირებულიყო, თუმცა საბოლოო ჯამში 4-თვიანი საშეღავათო პერიოდი მიიღო ბიზნესმა. სექტორი დღეს კმაყოფილებას გამოთქვამს და აცხადებს, რომ აღნიშნული ინიციატივები მათ რეაბილიტაციის პროცესში დაეხმარება. Ის მინიმალური თანხები, რაც ამ წუთისთვის სასტუმროებში შემოდის, როგორც აქამდე ვიძახდი, იქნება გადანაწილებული პერსონალზე და ჩვენი პირდაპირი მოვალეობა, რომ სამუშაო ადგილები არ დაიკარგოს, იქნება შესრულებული და ჩვენ მაქსიმალს გავაკეთებთ, რომ ხალხი მუშაობარი არ დავტოვოთ, ზოგი სასტუმრომ გადაწყვიტა, რომ დაიხუროს რამდენიმე სასტუმრომ, 10-ზე მეტია უკვე, თუმცა დანარჩენები ამ გადაწყვეტილებას ელოდებოდნენ და არ ამგონია სასტუმროებმა გაწყვეტილება მიიღონ დაკეტვის ამის შემდეგ. პირიქით, სექტორისთვის ეს საკმაოდ დიდი სტიმულია, რომ გააგრძელოს მუშაობა. ვიქონიოთ იმედი, რომ უახლეს თვეების განმავლობაში მდგომარეობა გაუმჯობესდება და ეს მექანიზმები დაეხმარება კერძო სექტორს შეინარჩუნოს სამუშაო ადგილები და შემდეგ უკვე იმ შემთხვევაში თუ გამოსწორდა სიტუაცია, რომ უკვე წავიდეს დაზე. ასევე შესაძლოა იყოს გარკვეული მზაობაც მომავალში, რომ შეიქმნას გარკვეული მხარდაჭერის ფონდი. ეს შეიძლება გამოიხატოს მცირე სახის გრანტებით, კერძოდ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და ასევე დამატებით ყურადღება მიექცეს თვითონ აი დასაქმებულების საკითხს, რამდენად შეძლო კერძო ბიზნესმა შენარჩუნება. Ალბათ, როგორც გითხარით, 1 მილიარდი ლარის მობილიზებას გეგმავს თავდამისმებ შემუშავებული სტიმულირების გეგმის ფარგლებში.